გადაჭიხება არჩევნების მეორე ტურის ალბათობას მელიად დარწმუნებულია, რომ ლიდერი კანდიდატი უკვე გამოკვეთილია და მეორე ტური საჯირო აღარ იქნება. თუმცა ნაციონალური მოძრაობის კანდიდატი აღნიშნავს, რომ გამორიცხული არაფერია და შესაძლოა მოვლენები სხვა სცენარითაც განვითარდეს. არა ურთიერთდაპირისპირებასა და კინკაობასა დაუმთავრებელს, არამედ მივეცი პირიქით დაპირისპირებულ საზოგადოებრივ ჯგუფებს შორის თანხმობის ჩამოყალიბებას და მე დარწმუნებული ვარ და მაქვს ღრმა რწმენა, რომ თბილისელები გააკეთებენ სწორედ ასეთ პრაგმატულ და რაციონალურ გადაწყვეტილებას მიიღებენ, ვინაიდან ბრმა და ავტორიტეტებზე გაყოლა ვფიქრობ არის ის, რამაც ყველაფერი კარგი ვერ მოგვიტანოთ. მამივეცი.